ვაფშე ყველაფერი დავიწყე 90-იანებში. მაგ დროს არაფერი არ იყო, ძალიან ცოტა ჯგუფები იყო. და რატომაც კი არა, ნუ ისეთ მეგობრები მყავდა, ვინც ზოგი უკრავდა, ზოგი ამუშავებდა. მე არ უკრავდი, ასე ეგეთ სასტავში ვიყავი, რომ მუსიკოსები, მხატვრები, რაც ფოტოგრაფი. მაგ დროს ძალიან ვიწრო წრე იყო, იმიტომ რომ არაფერი არ ხდებოდა გარშემო, რაღაც თუ ხდებოდა, ჩვენ ვაკეთებდით. შემიძლია ასე თქვა რა, ჩვენ თავზე არ ვიძახი, მაგრამ ეგ სასტავი რა. ხო და რატომაც ეს ერთ პერიოდში მივხვდი, რომ ყველაფერი, რასაც ვაკეთებდი, მაგათ შორის ყველაზე გამორჩეული და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის იყო ის, რომ ეკეთებინა მუსიკა. მაგას რომ მივხვდი, მე გავუკევი რა და ძალიან არეული ვიყავ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მუსიკა გამოიცვალა რა. ფოლკლორს უკრავდი რაღაც მომენტ პერიოდში, ჯაზს უკრავდი, ბაკურასთან, ყველასთან უკრავდი, ანუ მაშინ ისეთი ნუ ბოლოს ნუ ნელ-ნელა უკვე დავდექი, რომ მიენმანქი რომ გაიჩიტოს, ნუ დავჯექი, რომ მივხვდი, რომ ეგ იყო რა. დავიწყე ამ ბენდის კეთება, რაც სინგლი გამოუშვით, მე და გაჩამ. და ნუ ასე თუ ისე რაღაც ვიღასებს მოეწონათ რაღაც. უკრავდით სულ რაღაც პასტენ რაღაც, ან ძანა ყოველთვის გამორჩეოდით, იმით რომ სულ აქტიურად ვიყავით რა. სულ კონცერტებს ვაკეთებით, სულ რაღაც ხან სტიკერ რაღაცებს ვაკეთებით სულ რა. და მე გავახოდო ხა ეს ბოლო დრო, აი ხანდელი ის მუსიკა, რასაც ვაკეთებ, რომელიც არ ვიცი ვაფშე მუსიკა თუ არა. მაგრამ არის რაღაც ხმების კოლაჟი, რომელსაც ვაკეთებ. ეგ არის უფრო ექსპერიმენტალური, რაც ჩემში არის და რაც მინდა, რომ ისე ამოვიღო რაღაც ენერგია გარკვეული, რომელსაც მობილიზებას უკეთებ რა ამ ყველაფრით, რაღაც ჩემი გაკეთებული რაღაც ძალიან მცნარი რაღაცები მიდეს ეგრე რაღაცა. მაგებით ვცდილობ, რომ სიგნალისგან გამოცემული, აი როგორ გარდაიქმნება ბგერა დროში და სივრცეში, აი იმგენი ეგ ყველაფერი ძალიან მაინტერესებს. აი ხო ეს ბოლო დრო და მე მგონი ეგ არის საბოლოო ეტაპი ჩემი, რომ აი ეს უნდა ვაკეთო, აწი ვიცი ზუსტად რაც უნდა ვაკეთო და მაგას მივყვები, რომ ყველანაირი ხმები, ყველანაირი ნებისმიერი ბგერა, რავი, აი ნებისმიერი ეს პატარა ნივთიდანაც შეიძლება რაღაც ისეთი ხმა მიიღო, რომ ნებისმიერ მუსიკაში გამოგადგეს რა, იქნება პოპი, იქნება ელექტრონიკა, როკი, ანუ ესეთ დაკონკრეტებული მუსიკა და ეს ტენდენცია რა ვთქვათ, აი არ მისმის ჩემი არ არის ეგ, რომ რაღაც კონკრეტული ვაკეთო და ყოველთვის ეგრე ვიყავი რა, სულ სხვადასხვა რაღაცებს ვაკეთებდი და სულ ის ქონდა, რომ აუ შენ სულ რაღაც მოედები რაღაცებს აკეთებ, მაგრამ არა, ყოველთვის ვიცოდი რამდენად, მაგრამ ყოველთვის ეს ვერ ხვდებოდი, იმიტომ რომ ისეთი დიდია ეს ყველაფერი რა, ეს თვითონ მუსიკა. თვითონ როგორც სუბსტანცია რა იყო რა, ელემენტი რო იყოს მუსიკა, ძალიან დიდია რა, არ შეიძლება რომ თქვა რაღაც სიტყვაზე მე Nine Inch Nails-ი ძალიან მომწონდა და რაღაც პერიოდი Nine Inch Nails-ს ინსპირაცია მქონდა და ხვდები ესე უკრავდი, მაგრამ ყველაფერი იწყება, თავდება, იწყება, თავდება, იწყება, თავდება და არის უამრავი ესეთი. და მივედი ამ დღევანდელ დღემდე მაგით, რომ ინტერესი მაქვს, რომელიც არასდროს არ თავდება, რომელიც არის უსასრულო, რომელიც ყველგან არის ჰაერში, სივრცეში, ყველგან, სადაც არ უნდა წავიდე, ყველგან რაღაცები მესმის. გერა განსხვავება პიანინოს ნოტს შორის და ჰაერის ხმას შორის რა განსხვავებაა? თუ ნოტი ერთ და იგივეა,
არაფერი. Მთელი პროცესი არის, რომ ამ ხმებს, ანუ ის არ არის, რომ თქვა დგავ ეს მიკროფონს და იწერ. არა, ეგ არ არის. ამ ხმებს თითქოს დაასდევ. აი, როგორც ნადირობაზე რომ მიდიხარ, ალბათ ეგეთი ის არის გზნობა რა. თქო დაიჭერ, აღარ მე უშვებ. იმიტომ რომ ცოცხალი არის. არ შეიძლება იმის გაქრობა. არ გაქვს იმის ძალა რომ გააქრო. ვერაფერს ვერ უზავ. არის. რაც ამ დაგქნა მაინც. ჩანაწერის დროს მე დიდხანს უსმენ ხოლმე რა, შეიძლება 1 საათიანი სეკვენსი იყოს, ანუ ჩავწერო რაღაც კანალზე და მე უსმენ და ამ 1 საათიანი მონაკვეთიდან რაღაც 1 წამი ამოვიღო, რომელიც აი მართლა ისეთი უნიკალური არის და ვიხმარო ძალიან სწორ მომენტში. 5 წამი 1 საათიდან. შეიძლება ეგეთ რა, შეიძლება ნახევარი საათი მოგიწონოს ხო? ამ თლიანად ისეთი ენერგია, ანუ ძირითადად მე მგონი არის უფრო შეგრძნებაზე ეს და არა, ანუ ეს მუსიკა მე მგონი არ არის. როგორც ესეთი, ანუ კი ისმინება შეგვიძლია ჩაერთო როგორც ambient-ი, ჩემ მე ალბომები რაც მაქვს, მე მგონი 7-8 ალბომი მაქვს. ზოგი არის ambient-ი, რომელსაც ნუ აი ეს მოუსმენთ წყნარად მიდის რასმე. ზოგი არის, რომ აი ეს მოსასმენად ცოტა რთულია. მაგრამ მან თავარი არის, თავარი ის არ არის ჩემთვის, რომ თქვა ვიღაც მოუსმენს, თავარი არის, რომ მე ეს ჩავწერე და გავაკეთე, იმიტომ რომ ეს არის მთელი თავგდასავალი. ეს არის როგორც არ ვიცი ციგნი რო გადაშალო და შეინთრო ჩახვიდე და მთელი ეს თავგადასავალი რო განიცადო რა. დადიხარ და რაღაცებს უცნაურ არსებებს ეძებ ხმებს ამ შემთხვევაში. რომელიც საცხლები არიან. და მე მაგისგან შეგვიძლია შექმნა ისეთი ჰარმონია, ვოლად ისე გამართო რომ ვიღაცა საერთოდ მოეწონოს და რაღაცა იგზნოს ისეთი რომელიც ჭირდება და შეიძლება დააწყნა რა ვიღაც შეიძლება რაც აგზნობინ ამ უფრო ეგ მაინტერესებს ვიდრე ის რომ 200,000 კაცი მიჯდეს და მისმინოს. მაკი უფრო ისეთი მუსიკა რა. უფრო ხალხთან უფრო სწორი დამოკიდებულება აქვს, ანუ კლუბებში შეგვიძლია დააუკრათ რაღაც ნებისმიერ ადგილას შეგვიძლია რეალურად დააუკრათ რა. ცოცხალი პროგრამაც გვაქვს, ისეთი ელექტრო პროგრამაც გვაქვს. და კონცერტები ძალიან შეიძლება გვაქვს კიდენ გამომდინარე, რომ ძალიან ცოტა კლუბები არის. ანუ თქვა რა ისე რომ დავგეგმოთ რა, რომ თქვა თბილისში შემოუაროთ და დავაი კონცერტები ვაკეთოთ. სადმე გააკეთე კონცერტი? მე მგონი ორი ადგილია სულ რა, დივანია და მტკვარი. მანეჯერმა დაუკრა ხო? ალბათ 4-5 თვეში ორჯერ დიდად. ყოველ დღე, ყოველ შაბათს რო დაუკრა, ალბათ არავინ არ მოვამერე ხო? მოსაბეზრებელია ხო ერთ ეგ ვიჭო.
და კონცერტები, მაგრამ იმით რაღაცა პერიოდი ვაფშე გაჩერებული იყო მენა იქ, იმიტომ რომ ალბომი ჩავწერეთ ახალი. 11 ტრეკი არის და ყველა ტრეკში სხვადასხვა ვოკალისტი არის. რა ტუსებერიზე არის ნატკანაცვლი და კიდე არის ისეთი უცნობი ტიპები, რომლებიც არ მღერიან ვაფშე, ეს просто ხმები არის დაჭერილი მაგეთი რა და აწყობილი მელოდიები. მაგის რაღაც ექსპერიმენტი იყო რა ერთგვარი. და ერთიანობაში კაი გამოვიდა. მე უკვე ძალიან მალე ალბათ ერთ თვეში გამოვა ეგ ალბომი. და ეგ ალბომი რომ გამოვა, უკვე დავიწყეთ უფრო აქტიურად. რა ეხა დავიწყეთ უკვე ეს ელექტრო პროგრამის გაკეთება, კი არ გავაკეთე უკვე რა ივენთი ქონდა მკვაზე ერთი კვირის წინ. ხოდა რა ძალიან საკეთო ჩაიარე რა. ხოდა ვაპირებთ რომ ესე გავაკეთოთ, просто ძალიან ცუდია რა ცოტა კლუბები არის და ეს ხშირად ვერ გააკე, ანუ ბერამდენ ერთი ხუთი კლუბი მაინც რომ იყოს რა ნორმალური. აი ესეთ თბილისის ტური იქნებოდა რა, ხო ხტები ეს ხე. მოსულა ეგეთ მეტი რომ ქალაქში ტური გააკეთ ხო? რატომა წახვიდა სადნა წახვიდა მომი თბილისს გარეთ ხო? სად ვერ ხტები სადნა წახვიდა. მიენა მანკის ტრეკი გამოვიდა, რაღაც მექსიკური ლეიბლი არის, მიურდოქია. გამოვიდა მიენა მანკის ტრეკი, რაღაც კრებულივით იყო. პირველი და მეორე ვერსია იყო და ორივე ვერსიაში არის და ჩვენ ტრეკები. და ეხა ეს ალბომი რაც გამოვიდა, უნდათ რომ დისკები გავაკეთო მექსიკაში ლეიბლის ფულში რა. და მე რაც შემეხება, მე პარიზში გავაკეთე ფირფიტები და ძალიან ცნობილი იყო რომ აი ეს ფირფიტა, ну, თელი ბავშვებო ძალიან მიყვარს და ფირფიტები და ძალიან გამიხარდა როგეს და ერთ წეში გაიჩნდა ეს ლეიბლი შემდეგ ალბომზე და გამოშეს კასეტები მექსიკაში. ძალიან გამიკვირდა კასეტები და ფირფიტა და უცებ კასეტები. ძალიან ახლა ალბათ შემდეგ ალბომს დისკებზე გავაკეთებ. ძალიან ცნობილი არის ფირფიტა და კასეტები. ხოდა გვაის გერმანიაში გვაქვს გარეშ მოკლეთ რა ეს მიენა მანქს გვაქვს გერმანიაში გაკეთებული უკვე რეკორდს არის ზომბინეიშნ არის ეგეთი ელექტრონში კი ვინც გააკეთა რაღაც კონკურსებით იყო მან მივიღეთ მონაწილეობა და ჩაიწერა მე კიდე ერთი ჯიტრონიკა არის ეგეთი მაგისის გავაკეთეთ და მე ეს ჩემი ცალკე რაღაცებმა გაკეთებული უკვე პარიზში და მექსიკაში და ამერიკაში. გერმანიაში ვიყავით მე და გაჩა. მე ვიყავი თავი, ну მე ორჯერ ვარ გერმანიაში მიენა მანკის პონჩი გასული. მე გაჩა როცა წავიდა უკვე ჯგუფიდან და მე ვაჟიკო მოვიდა და მე და ვაჟიკო ვილნიუსში ვიყავით შაშან და წელსაც ევროპისკენ გეგმავთ რომ წავიდეთ თუ გამოვალთ. ეს უნდა გამოვიდეს. ეს ტიპო პროგრამა გავაკეთეთ, დიდი საკაიფო საათი 20:00 და წავალთ. ეს უნდა წავიდეთ. თუ ყველაფერი გაკეთეთ.
ეს არის პირველი ფართი ჰოლიქსი, ეს იქნება ფართი სახელი, რომელიც გაგრძელდება აუცილებლად მომავალში. გვინდოდა რაღაც განსხვავებული გამოსულიყო, რაღაცა არა სტანდარტული ქართული კლუბური. შევიკრიბეთ აქ ყველა, ჩვენ თვითონ შევაგროვეთ ფული, არანაირი სპონსორი, ყველაფერი ჩვენი ხარჯით. ბევრი დავლიეთ, ბევრი ვისეკვეთ, ბევრი ნომერი გქონდა. ყველა მაგრადერთობა, როგორც ხედავთ თქვენ. მოკეთ ეს მანქანა იყო სტერეოტიპი, სიმბოლურად სტერეოტიპი იმისა, რომ ქართველებს თურმე არ შეგვიძლია ესე გართობა, ეს არის დამკვიდრებული ქართველ კლუბებში, ესე ვიტყოდი და აუცილებლად რაღაცა სტანდარტულად უნდა გავერთოთ. ემართოთ ყირო დიახაც შეგვიძლია და ჩვენ ეს გავაკეთეთ დღეს. იმედი მაქვს კიდევ ორი ესეთ ივენთი იქნება. თუმცა აქვე ვიტყვი, აქვე შეიძლება შეიძლება რომ ვიტყვი, რომ დაწყება ცოტა ისეთი იყო რაღაც ქაოსური და ესეთი ანარქული, მაგრამ მე მგონია რომ აია რომ ეს ხდება ეხა ეს აქ და იმედი მაქვს რომ მომავალში მოხდება და რაც უფრო ხშირად მოხდება უფრო კარგი იქნება, იმიტომ რომ როგორც საბოლოოდ ქართველი ერი ისწავლის გართობას და ყველაზე მთავარია და გამიწვის გულზე.